26 წლის გურამ ხაჩიძე, ჯანღონით სავსე ბიჭი ახლა უგონო მდგომარეობაშია და კლინიკებიც კი არ იღებენ. წმინდა ბარბარეს დღესასწაული საბედისწერო აღმოჩნდა გურამისთვის. მცირე ალკოჰოლური თვრობის ქვეშ მყოფმა ბიჭმა თავის ოთახში დაიძინა. ძილის დროს გული აერია, რამაც სასუნთქი გზები გადაუკეტა. ჟანგბადი ტვინს აღარ მიეწოდებოდა და კომაში ჩავარდა. ნუ ამაზე მეტი ტკივილი. ამაზე მეტი ტკივილი არ არსებობს. როდესაც უყურებ ყოველ დღეში შვილს როგორ იყო ქმედო, მე უმწევ. უბედურება კი ისაა, რომ გურამს არც ერთი კლინიკა იღებს. ამის მიზეზი კი ისაა, რომ იგი სრუნებით უკონტაქტოა. ამჟამად იგი საექთნო მომსახურების ცენტრში წევს. გურამის საბრალო დედა ყოველთვიურად 6600 ლარს იხდის, თუმცა ქალს ყველანაირი რესურსი ამოეწურა. ბიჭს თავის ქალიდან ძვლები ამოუღეს და ახლა საჭიროებს იმპლანტების ჩასმას. გურამს ასევე ესაჭიროება თავში შლუტის ჩაყენება. სად იშოვოს ფული საბრალო დედამ? აი ასე გამოიყურებოდა გურამი იმ საბედისწერო დღემდე. ღმერთო, ასეთი ვაჟკაცი მიწამ როგორ უნდა შეჭამოს? არა, ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. კვალიფიციური ექიმები ძალღონეს არ იშურებენ გურამის გადასარჩენად, თუმცა ბიჭს ბევრი ოპერაცია ესაჭიროება, რაც პატარა თანხებთან არ არის დაკავშირებული. კეთილო ადამიანებო, თქვენ მიერ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ამ ვაჟკაცი ბიჭის გადარჩენაში დიდ წვლილს შეიტანს. სიცოცხლის წამზომი ჩართულია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.